Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას. დღეს მე წარმოგიდგენ Fortnite-ს. კი, ეს ის სკინია, რომელიც მე არ მაქვს, მაგრამ რაღაცნაირად ვიშოვე. და თუ ვიცით, ესეც ის სკინია, რომელიც მე არ მაქვს, მაგრამ რაღაცნაირად ვიშოვე. მოკლედ, დღესაც წარმოგიდგენთ, როგორ გავცვალოთ სკინები. ანუ მაგალითად, ახლა თუ გაქვთ რამე ესეთი მაგალითად ტროგი, ხო? ტროგი შეგიძლიათ გაცვალოთ, აი თუ რა გაქვთ მაგალითად აი ეს, ამას შეგიძლიათ გაცვალოთ რა, მაგრამ მე ანუ ამას არ დაკარგავთ ამ სკილს, მე შეგიძლიათ დავნოთ უკვე რაღაც იმ პროგრამას წაშლილ და რამე. მოკლედ, აი ეს ხოლმე მუშაობს, რომ ვისაც სკინი აქვს, მოკლედ მეგობრებო. და ის მოკლედ, ეხა ნახეთ, პირველ რიგში მოგიწევთ, რომ გადმოიწევთ პროგრამა, რომელიც ლინკი იქნება, ხო, ვიდეოს აღწერაში. მე მაგას ჩავართავთ, მოკლედ, ეხა გამოჩნდება აქ ისა. აი აქ. მე აქ ჩავართავთ. და აი აქ ნახეთ, მილიონი ამ ჩანთები და რამებია, რაც შეგიძლიათ აიღოთ. მაგალითად, ეხლა ეს რო გადაცვალოთ, აი ეს ახლა რამდენად უარ ვიცი. აი მაგალითად, ეხლა ამას დავაჭერ რივერტს, ხო? უკან გადაცვის, მაგრამ კონვერტს დავაჭერ. აი მაგალითად, ეს არ მაქვს, კონვერტს დავაჭერ, ხო? შემეცვლის მაქსკინს. მოდი ეხლა არ ამგონია თამაში ჩაჩართული მაშინ იმას ხნეს, იმიტომ რომ თამაში მაქვს ჩაჩართული. მაგრამ აი თამაში მაქვს ჩაჩართული და არ მუშაობს. მოკლედ, ეხლა ფიქექსებიც არსებობს აქ მილიონი. აი ეს გადავცვალე, წეღან უნდა მე წავა საათს არის. და ესე რაღაცი ვიშოვე. და ახლა ნახეთ, მაგას რო ან რომ როგორც კი მიცევთ კონვერტს, ეგრევე გაგიჩნდებათ თქვენ ჩანთაში, ჩანთაში კერა ლოკეში. აი ნახეთ ახლა. აი ეს მოკლედ გადავცვალე ეს და ეს ერთად. და ეს ისეთი გახდა. ეს კიდე ისეთი გახდა. ესე მე შემიძლია უფრო ლამაზი არის. რა ვიცი, Fortnite უნდა გამოიგონო ეს სკინი, ხო იცი? მე რა ვთვალებდი კიდაკეთე ეს ვიპოვე. ედი სტაილიც კი შეგიძლია გააკეთოთ. და მაგარია და ამით გავსტრიმავ ხოლმე, მე მგონი ბანი არ დაგედებათ, არ ამგონია. და რავი. და ეს კინი კიდეც რა, ბევრი რამე შეგვიძლია დაამატოთ. ამჩენი არ მგონი გადამეცოლა. კაი, მოდი ხა დავაყენოთ ეს ელფი, იმიტომ რომ რეალი სკინია. და ნახეთ კიდე, ეს არ მქონდა, იმიტომ რომ როგორც ხედავთ Battle Pass-ში არ მაქვს ისა, აქონა ავიდე რომ ავიღო და არ მაქვს, მაგრამ მაგ პროგრამით ვიშოვე. არც ეს არ მაქვს, იმიტომ რომ მაგ სკინი არ მაქვს. როგორც ხედავთ, კიდე რამე არის რაც არ მაქვს და ვიშოვე მეცა. ახო Black Shield-ი იყო კიდე. That's Sardaita. ეს არის იანა. აი, უნდა აჩვენოს, ხო? კიდე ეს უნდა აჩვენოს. კაი, Black Shield-ი არ ძა თუ არ მუშაობდა. ეს უნდა მუშაობს. კაი, ხომ ნამდვილად აქ გადავიდეთ და აი, როგორც თქვი, ესეც აქ არის. აი, ეს პიკექსი არ მიყიდი არასდროს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს თქვენს გამოგივათ რა ეს ესეთი პროგრამით რაღაც ხალხებს არის. და რა შეგეძლოთ რეაქტივი. ოკეი. და ახლა მე ხა არფერ გამიკეთებია, მოკლედ, ხო, კიდე. როგორც ხედავთ, აქ კიდე ესეთი რამე არსებობს, მეგობრებო, გლაიდერები. გლაიდერები შეგიძლიათ შეცვალოთ, ну, ასე მე ეს ყველა მაგ, აი ეს ძალიან მაგარია, მეგობრებო, ვისაც გაინტერესებთ. ყველაფერი არსებობს, რეპიც არსებობს, აი ნახეთ, წითელი მაგალითად. ესეთ ფერებით, ანუ ვისაც არ გიყიდეთ, აი გინდათ რომ იყიდოთ და სეტინგები რა არის? რისეტს მისცემთ მე, მეგობრებო, ეხლა ამ წამს დავინახე და ყველაფერს დაგიყენებს როგორც იყო. აბა ნახოთ ახლა. მე მგონი Fortnite-ს დაარესტარტოთ რისეტი თუ გინდათ რომ იყოს. კი, Fortnite-ს დაარესტარტოთ, მეგობრებო, იმიტომ ის არ მუშაობს და როგორც კი დაარესტარტებთ, მეგობრებო, ყველაფერი ნორმალურად იქნება რა. მოკლედ, დღესაც ეს იყო, კიდევ ერთხელ არ და ბანი არ ამგონია დაგედოთ და კიდევ ერთხელ ერთი რამ. ანუ თამაში, ხო, სხვები ვერ ხედავენ რა. ანუ ეს სკინი ახლა რაღაცაში გადაიცვალა და რაც სკინი იყო, ხო? სიზონ 3 სკინი იყო რაღაც. იმაში გადაიცვალა და ისინი სიზონ 3 სკინს ხედავენ, შენ კიდე ამ სკინს ხედავ რა, ეგრეთია. შენთვის თუ გინდა რომ კარგად დაინახო და კარგად ითამაშო, კარგად ითამაშო რა, კარგი სკინს ითამაშო, ეს გააკეთე რა, მე გირჩევ. მოკლედ, დღესაც ეს იყო, ეს ლინკი, ამ პროგრამის ლინკი იქნება აღწერაში ვიდეოში და დღესაც ეს იყო, ვისაც მოგეწონათ, გამოიწერთ არხი და კიდევ ერთხელ კარგად იყავით. ჩაო, ჩაო, გნახავთ შემდეგ ვიდეოში. ჩაო, ჩაო.